საქართველოს უახლოეს ისტორიაში ეს პერიოდი თავისი ავტორიტარული სისტემით და დიქტატურის არის ერთ-ერთი უმძიმესი. რეჟიმი გვიზრუნდა თავისუფალი და განსხვავებული აზრის ქონას. ასევე იგი გვდევნის და ხელფლებს გვიკოჭავს ჩვენი უფლებების წარდგენა. დღეს სტუდენტები შევიკრიბეთ თესლოს პირველ კორპუსში, რათა ხმამაღლა გავაშკეროთ, რომ ჩვენ არ გვეშინია და გავაგრძელებთ სამშობლოს ბრძოლას. იქამდე, სანამ არ დაკმაყოფილდება ჩვენი მოთხოვნები, რაც გულისხმობს ახალ არჩევნებსა და რეჟიმის წევრების გათავისუფლებას. რომელთა რიგებშიც არიან ივანე ჯავახიშვილის სახელობის უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები. ზუსტად ამ უნივერსიტეტის ფუძემდებლის ივანე ჯავახიშვილის სიტყვებია: "შვილებო, ჩემი მოვალეობა მეთქვენ წიგნისა და კალმისკენ მოგიწოდოთ, მაგრამ მე ცხოვრებაში არის ისეთი მომენტები, როცა საჭირო ხდება ყველაფერი გვერდზე გადააცდო და იარაღით ხელში მტერს მიეგეთ. და იმე დღეს თქვენ იარაღისკენ მოგიწოდეთ. ახლა, როდესაც გვართმევენ ჩვენთვის ყველაზე ძვირფას, ჩვენს ქვეყანას მიუღებელი აუდიტორებში სდომა და ქულებზე ნერვიულობა. ჩვენი თანაკურსელები გისურვებს მიღათ ჩვენთვის ბრძოლის გამო არიან და ამ დროს კი სემინარებისა და ლექციებზე ფიქრი სრულად დაუშვებელია. მეტიც, ეს მიღებული ცოდნაც კი ამაო იქნება, ვინაიდან საქართველოს დიპლომი კარგავს აღიარებას საზღვრების გარეთ და საბოლოოდ რჩების სრულ იზოლაციაში. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ამ ჩვენს თანამებრძოლებს არ მოუღოვით თავისუფლებას და სამ საქართველოს კურსს დავაბრუნებთ ევროატლანტიკურ გზაზე. ჩვენი აქ შეკრების მიზეზი კი ერთია: რუსული რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგიას ვცვლით. აქამდე სტუდენტები თუ ვიდექით რუსთავაზე და იქნა ვიძახდით ჩვენ სათქმელს, ახლა ჩვენ ვიქნებით ჩვენ სასწავლო კერაში, უნივერსიტეტში და აქ დავრჩებით იქამდე, სადაც საჭირო იქნება. სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებს მოუწოდეთ გააკეთონ იგივე. შემოვედეთ თესეოსა და თეატრალური უნივერსიტეტების სტუდენტების პროტესტის ამგვარ ფორმას, ვინაიდან სტუდენტის ხმა ყველაზე ხმამაღლა უნივერსიტეტიდან ისმის. ადმინისტრაციასა და რექტორს მოუწოდეთ კაფეოდ დააფიქსირონ პოზიცია საქართველოს განვითარებულ მოვლენებზე და მაქსიმალურად ხარში დაუდგნენ თავიანთ სტუდენტებს, რომლებიც სამართლისთვის ბრძოლის გამო არიან დაკავებულები. გავიმარჯვებთ სახელმწიფოს.